აუ დედა, დავალებას ვწერ, ვერაფერი ვერ გავიგე და შეგიძლია დამეხმარო? უი, ძალიან მარტივია დედა, უყურე, სამი გამრავლებული ხუთზე. ხუთჯერ სამი. რამდენია? 12. რანაირად? 12 რანაირად? საიდან მოვიდა 12? 12 საიდან მოვიდა? ეხლა ვიცი დამიწერთ კომენტარებში. ბავშვთა უფლებების დამცველები, როგორ შეიძლება ბავშვზე ძალადობა? ბავშვზე ძალადობა არ არის გამართლებული, მაგრამ არა ამ ნაირზე უნდა ვიძალადო. მოდი აქ შენი! რა ხდება, ქალო, გამაგებინე, დაინგრა კორპუსი, სირცხვილია მეზობლების მაინც არ გვსვენია. ყოველთვის რა გაჩქუქებს, გამაგებინე. აღარ შემილია მე, დებილია ეს. კითხე, კითხე გამრავლების ტაბულა, კითხე. სამჯერ ხუთი, კითხე რამდენია? მამა, რამდენია სამი გამრავლებული ხუთზე? 12, მამა. ვაიმე დედა. ვაიმე დედაგული. ვაიმე დედა. დედა მათემატიკოსი. განათლებული ქალი ძალიან. ქალს ოჯახი მიყავს. მამა არქიტექტორი. არც მამა არ აყავს უკინო. შვილი გამოქლიავებული შენი!.